მანაგზირიშვილის რუბრიკა პროფესიები გრძელდება. გადამღებთ ჯგუფთან ერთად ის ამჯერად გურიაში ჩავიდა და ქალთა საფეხბურთო კლუბ ლანჩხუთის ფეხბურთელობა მოსინჯა. ნახოთ როგორია ბრიჯიტ ჯონსი ამ პროფესიაში და აქვს უარა მომავალი დიდ ფეხბურთში. ერთი სული მაქვს როდის ვიხილო. აჰა! მოგესალმებით. ლანჩხუთის გურიის ქალთა გუნდში დიდი ამბებია. გურულებს ახალი სუპერვარსკვლავი თავდამსხმელი ანა გზირიშვილი შეემატათ, რომელიც დღეს გამართავს თავის საჩვენებელ ვარჯიშს. მას სწრაფი მოძრაობებით, მარტი ფეხებით და გონება მახვილური პასებით იცნობენ. ახლა კი იგი ემზადება, რომ პირველად გამოიჩინოს. თავი ვნახოთ, როგორ წარმოაჩენს თავს. დიდი აუდიტორია ელოდება მას. პირველი გათამაშებაც კარგი გამოვიდა, მიიღო ბურთი გზირიშვილის ტრიალი. ცენტრში შემოვიდა, ურტყამს და ესეც ჩინებული სტარტი და პირველი გოლი. ეს იყო ბოლოს, თუმცა მანამდე გრძელი გზა გავიარეთ და ლანჩხუთში ჩამოვედით. ალბათ მიხვდით, რომ დღეს ფეხბურთელი ვიქნები, ჩემი მასპინძელი კი გურიის ქალთა საფეხბურთო კლუბი ლანჩხუთი იქნება. მანამდე კი უნდა მოვირგო ფორმა და გავიდე სავარჯიშოდ. შვიდი ნომერი რატომ? იმიტომ რომ ხვიჩა კვარაცხელია საქართველოს ნაკრებში არის შვიდი ნომერი. მას ხომ ეძახიან კვარადონას, მე ვიქნები გზირიდონა. ბატონო გიორგი, გამარჯობა. გამარჯობათ. მიხარია რომ თქვენთან ვარ დღეს? ჩემთვისაც დიდი სიამოვნებაა თქვენი გაცნობა. პირველ რიგში მაინტერესებს რა უნდა გავაკეთო იმისთვის რომ თქვენი გუნდის ოფიციალური წევრი გავხდეთ. ჩვენ გუნდში მოხვედრა ძალიან მარტივია. მოგზანდებით, ერთკვირიანი შერჩევები იქნება, ამ ერთი კვირის განმავლობაში დაგაკვირდებით. გამოვიდან დასკვნეთ რა შეგიძლიათ, რა არ შეგიძლიათ. და აქედან გამომდინარე კვირის ბოლოს გეტყვით ჩვენი გუნდის წევრი იქნები თუ არ იქნები. შეიძლება ისეც მოხდეს რომ გითხრათ რომ დადით, მოემზადეთ და შემდეგ შერჩევებზე მოგზანდით მეთქი და ნახოთ აბა რა შეგიძლიათ. რა იცით, იქნებ დღის ბოლოსაც მეუბნებით რომ? კი ბატონო, აგერ ბურთი აგერ მოედანით და ნახოთ აბა რა შეგიძლიათ. კი ბატონო, შევე. და გოგოებო, აბა ჩვენი ახალი გუნდის წევრი? გამარჯობა გოგოებო. და გოგოებო, მოკლედ ჩვეულებრივად ვიწყეთ მოთელვას ხკალა. გავიშალეთ ხაზზე. გოგოებო, ახლა ესე კარგად მოვითელებ, ახლა შემდეგ სავარჯიშოზე გადავდივართ, პასინგი გვექნება. გადაცემები და გადაცემის შემდეგ გამჭოლი გადაცემები ეს პატარაკარები უნდა ავიღოთ რა. ვახ ეს ვარჯიში განაკეთები, ასე რომ უცხო არ არის. რაც შეეხება თქვენ, დაალაგდებით, იქნება ჩვეულებრივად გოგოებთან ერთად და მე როგორ დეტალურად გეტყვი საათ, როდის და როგორ უნდა მოვიწყო. მე თავდასხმაში მინდა. ეთან აი 7 ნომერი. შეიძლება შენ გინდა თავდასხმაში, მაგრამ ხო თავდასხმაში რომ ხატი აჭონი ავყავს კონკურენციას გაუწევ? ვინ მიირბინე, ცოტა მოუმატე. გადაირბინე, გადაირბინე. მომავალი კვარაცხელი ახალშენდა. ნამდვილად ხო? მოდი შემთან, დავა გაეხსენი, ნახევარ გუნში. მიიღე. აი ეს, შეისწორე ახლა? კიდე შეისწორე. და იმ კარში უნდა შეაგორო გოლი. დავა სტრაფად, მიდი, მიდი მოუმატე. კიდე შეაგორე. ველი გუნდი ბალაში ხო არ დაათირო, თავი არ მომჭრა. აი, ვარდელი. შედი ტრაფად ბოლომდე. გამოვიდა ბოლომდე. გამოვიდა და ტრაფად და გოგოებო, იცით რა მაინტერესებს? თქვენი საფეხბურთო გეგმები კარიერული როგორია? ან რაღაცა მიზანი თუ გაქვთ, რაცაც გინდათ რომ მიახციოთ? გეგმები ამ ეტაპზე ის არის, რომ ჩემპიონატი ღირსეულად დავასრულოთ და რაც შეიძლება მაქსიმუმი გავაკეთოთ და შემდგომ გეგმებზე უკვე მე ვფიქრობ. ამ ეტაპზე ეს გეგმა გვაქვს მხოლოდ, რომ ღირსეულად დავასრულოთ ჩემპიონატი. მე ვიცი, რომ უკვე ძალიან დიდ წარმატებას მიაღწიეთ და აი ჩემპიონთა ლიგა რომ გაიხსენოთ. ჩვენ ჩემპიონთა ლიგაზე 22 საუკეთესოში
დავით. ეს იყო ყველაზე დიდი მიღწევა. რაც აღწესა 20 განმავლობაში არც კაცებს და არც ქალებს არ მოგწევა. ალბათ ლიგის მოგება ყველაზე დიდი წარმატება იქნება, ხო? Ну, лигис могება, რა თქმა უნდა, ყველას მე დიდი წარმატებაა, მაგრამ ცოტა ეხლა ეს მომაღალი ნათქვამია. შორეული. რა თქმა უნდა, თუმცა ყველა ნებისმიერი ფეხბურთელის სურვილია ეგ რომ მოხდეს, მაგრამ ჩემიც. ამ ეტაპზე მათ არა გაგვიჭირდება, მაგრამ რაც ამ გოგოებმა გააკეთა, იმ 32 საუკეთესო გუნდში რომ მოხდნენ, ფიქრობ რომ ესე ძალიან დიდი გმირული საქმე ჩაიდინა ამ გოგოებმა. წავედით. კა, წავედით მაშინ. გადავნატრიდეთ ორ ჯგუფად, ერთი გუნდი აქ, მეორე გუნდი აქ და გადარბინებს გავაკეთებთ. დიმო, იმათი საყდენი იქნები? ნარსიკ, ვიღავი მაგ გობრონ, მოდი. ჭონია ფორვარდი ხარ. თქვენ წითელი ჩაიცვით. ხატიას გვერდზე ითამაშებ, შეუტიებ კარს. როგორც აღნიშნე, შენ ფორვარდობა გინდა, მაშინ ხატიას გვერდზე იქნები, ორი ფორვარდით ვითამაშებ. აბა შენიცი, კარგია. ხატია რა მე გოლის გატანის აღნიშნის ის ხوارდა ფიტუა. კი, ეს. სიუ. და სანამ თამაში იწყებთ ხოლმე რიტუალი არ გაქვთ რა მე? ლოცვას კი ემიძახ. აჰა. მოდი დაიწყო ჩვენმა ჩვენი გუნდი. მოდი, მოდი, წითლები, მოდი. მოდი, მოდი. მოდი. ჩვენ დღეს ყველაფერს ვაკეთებ და ვიგებთ რა. ერთმანეთს გამოუსწორეთ შეცდომები. მოდი ხელები. ოც ჩუმად ვაკეთებ. ლანჩხუთში. ახლა ვიწყებ ჩემს პირველ თამაშს, თან ვარ თავდამსხმელი და იმედი არ შევარცხვენ გუნდს და ძალიან მინდა რომ გოლი გავიტანო ერთი მაინც ან კარგი ასისტი რომ გადავცეთ უსწორად ვამბობ ესეც არის. ხატია, ასისტის გადაცემა სწორია? კი, ანუ კარგი ასისტი გავაკეთე. ხო, კარგი ასისტი გავაკეთე. აჰა. იმედი ეგ მაინც გამომივა. საგოლე პასის გადაცემა. აჰა, ხო, უფრო სწორი. მართალი. მოკლედ მე მზად ვარ და შენ იმედი მაქვს რომ დამეხმარები. მეკარე როგორია? მეკარე ძალიან ძლიერია. აუ, ცოტა გაგვიჭირდება. ტექნიკურად უნდა შევუტიოთ. საით მარჯვნივ მარცხს. ისე ტექნიკურად. აჰა. კე. ფეხბურთელობა საკმაოდ რთული ყოფილა, რა თქმა უნდა, ვიცოდი წინასწარ, მაგრამ როდესაც უკვე შენ თავზე გამოდი, ბევრად უფრო რთულია და რაც მთავარია, ძალიან დიდ ნებისყოფას და ფიზიკურ მომზადებას მოითხოვს. არ ვიცი მწრწნელი როგორ შეაფასებს ჩემს მონაცემებს, მაგრამ ერთი რაც ვიცი არის ის, რომ ძალიან დავიღალე და ნამდვილად ვიმსახურებ ცოტა ხნით დასვენებას.